ხელისუფლება მუშაობს პროპაგანდისტულად და საქართველოზე საზღვარგარეთ ყალიბდება აზრი, რომ ეს არის შოვინისტური ჩამორჩენილი მენტალობის ქვეყანა. ჩვენი არჩევანი კი არის საქართველო, რომლის წამყვანი როლიც იქნება კავკასიაში, აცხადებს თბილისში ახლახან დაბრუნებული სალომე ზურაბიშვილი. ზურაბიშვილი გაეროს ირანის საკითხზე მომუშავე ჯგუფის ხელმძღვანელად რჩება, თუმცა სოლიდარობას უცხადებს ქართული ოცნების ლიდერს. დღესვე სალომე ზურაბიშვილმა ფოთის მაჟორიტარობის თაობაზე გავრცელებული ინფორმაცია უარყო. უყურებ თუ რამდენადაც ძნელია მათი სამშობლო აქ არის ეს ხელისუფლება და მისი წარმომადგენლები, სადაც არიან თავიანთი ლობიისტებით, პიარისტებით და ვინც როგორი არიან. ავრცელებენ საქართველოზე ისეთ სურათს, ვითომ საქართველო იყოს შოვინისტების, ჩამორჩენილი ხალხის, რაღაცა უკან დარჩენილი კონსერვატიული საბჭოთა მენტალობის ხალხის, არატოლერანტულ ხალხის, უმცირესობის დამჩაგრელი ხალხის ქვეყანა. საჯაროდ გამოუცხადოთ ჩემი მხარდაჭერა ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას. მე ეს გავაკეთე ადრე და თქვენ ზოგიერთება იცით, რომ პიროვნულად უკვე გამოაცხადე ასეთი მხარდაჭერა, მაგრამ ეს დღეს არის ჩემი პოლიტიკური საჯარო გამოსვლა იმისთვის, რომ ხარი დაუჭირო იმას, რასაც მე ვთვლი და ვისაც ჩემინდობა რამენაირად აქვს, ალბათ ჩემთან ერთად უნდა ჩათვალოს, არის ერთადერთი რეალური ალტერნატივა არჩევნებით ამათზე გამარჯვების, ერთადერთი ალტერნატივა ამ ქვეყნის გადარჩენის.